ერთი გულშკვერცხი შენ თუ ორი შენ მეგობარს? ორი ჩემ მეგობარს. მოიყვანა შენი მეგობარი. ის მოდი. მეგობარი მოიყვანა. ორი ბუსკვერცხი შენ თუ სამი შენ სხვა მეგობარს? სამი სხვა ჩემ მეგობარს. მოიყვანე მდინარე შენი მესამე მეგობარი. ეხა წაიღებ ერთ ხუთ ბუსკვერცხს. კარგი. სამი მე. თუ ოთხი მე. სამი. სამი ბუსკვერცხი შენ თუ ოთხი შენ მეგობარს? სამი მე. სამი მეო. აიჩია ბავშვმა, აჰა ერთი შენ. მეორე შენ, მესამე გადმოაგდე გიორგი ჩანთა. არა. აიჩი. მესამე შენ. სინდისი გაწუხებს? არა, არანაირად. არა. მე პირველი ვეს ავიღეთი. მოდი ახლა სამივე გახსენი და გვანახე რა დევს. მოდი დაგიჭო. დაიჭირე. ეხლა უნდა გაიქცე. კიდე სამი წვერი. მეგობარმა ორი ბუცკვერცხი გაგიწია. არავის მოიტანს. გადაიღე გიორო გარბი. ბუცკვერცხი გაწიეს. მე მომპარეს. არა უშავს. გიყვარს პომადები? კი, ძალიან. მოდესტებს. ხო, მაგ ძალიან ბევრი, მაგრამ არ ვუსმენ. დაწეთ მოგწონ თუ არა ეს სამაჯური.